დაინიშნა თუ არა მას შემდეგ რეგიონის სუსის უფროსად? ვიზეა მოგმითხარი, არ ვიცი, რომელ წელს ამბობ? მე ამ წელს რამდენი ხანია მუშაობს? დავიწყე მუშაობა არის 7 თვე. 7 თვე. ნუ გასაგებია, მაშინ მეუქრომეტი მცოდნეა ესე იგი. არა, მითხარი ვიზე ამბობ ეხლა. მუშკუტიანი გაგიგიათ ასეთი გვარი? მუშკუტიანი სუსის უფროსი როგორ არის? არა, იყო, არა, ეხლა ვინ არის? სუსის უფროს მოიკითხეთ, მე ეხლა მუშკუტიანი არის CKP ვინც იყო, არა, ვინ იყო, ეხლა არის. მაგრამ ყოფილი უსაფრთხოების სამსახურის უფროსი. არემჯის უსაფრთხოების სამსახურის უფროსი. არემჯი ვინ არის, რა თქმა უნდა. ხო, ვიცი, მაგრამ ისა, მაგიტომ გამოგვიყვანე. ვიცი, მაგრამ ჩვენც არ ჩერდებით. ჩვენც დროებით ჩერდებით ბატონო ნიკო. ხო. კარგი, ამიტომ საფრთხე არა, რა თქმა უნდა. რა კაი ადგილზე მოიგზავნე. ეხა მოდი რა, სიმართლე სხვა, მოდი აი აი რასაც არ არის რა ჩემ, მოდი. ამას არ დაგვავიწყდეს, როდესაც თქვენ ტექნიკური ენით საუბრობთ, არ დაგვავიწყდეს პოლიტიკური გადაწყვეტილების გარეშე იმას, რაც გააკეთა RMG მივანიშვილთან ერთად და ხუთჯერ დოკუმენტი რო შეცვალა ერთ დღეს და აფეთქებია საწყო კულტურის მინისტრს და დღემდე რო სახლში რო გაუშვეს. ხო. არა, ამან ააფეთქა ხო იმ მერე იმ ოდიშ არიამ თქვა რომ ეს ქუმსიშვილი მაძალებდაო ხო? აა და იმან ხელი არ არა, მერე რა იყო? სასამართლო დავარქვი. რა სასამართლო, რომელ სასამართლო? რომელ სასამართლოში მითხარი, ბოლნისის თუ დმანისის? აა რომელ სასამართლოში? კაი რა, რას ღაპარს ხვებით ეხლა? ეხლა მოდი რა სიმართლე მესმის თქვენი არ ხართ ნიკა, ბოდიში ერთი წამი რა. ყველაზე ჩემთვის რა გადამწყვეტი რა იყო, იცი? რატო ჩავერთი ამ თემაში? ციფრები არის ისეთი. გამარჯობა. სალამ. თქვენ ვინ ხართ ბატონო თორნიკე? მე ვარ არემჯის თანამშრომელი. ხო, ანუ მთავარი პრობლემა რაშია, იცი? აი უბრალოდ დაბინძურების მაჩვენებლები ნახეთ რა. არ შეიძლება ეხლა მოპოვებას ახდენ, კი ბატონო რა, მაგრამ წესები ხო უნდა დაიცვათ რა. და სულ გარემოს წესები არ იცავთ. აი ეხლა არ არსებობს ესეთი. მეათე.